ჩვენ ბრუნდებით ეთერში დღეს მთელი გადაცემის მანძილზე ვსაუბრობთ თბილისზე და თუ როგორ გვინდა იყოს თბილისი, ასევე ერთ-ერთი დიდი პრობლემა ალბათ თბილისში მომსახურება და სწორედ ის ადგილია ლატრუფე, სადაც ეს პრობლემა მგონი ყველაზე ნაკლებად გვხვდება. და მისი წარმომადგენელი ნანუკა შათირიშვილი იქნება დღეს ჩვენი სტუმარი და მოგვიყვება თუ რა სხვადასხვა სერვისებს თავაზობს ეს რესტორანი. სანამ მოგვიყვება. ნანუკა, უნდა ვთქვათ, რომ ჩვენი მზარეული ირაკლი. მე არ ვარ პირადად თავარია ის დამავიწყდა. ერთ პირველი უპირველესი მიზეზი თუ რატო უნდა მოვიდა თქვენთან არის ირაკლი. ადამიანი რომელმაც და შემდეგ სხვა მიზეზებზე უკვე თქვენ მესაუბრეთ და სიუჟეტსაც ვნახავთ, სადაც ეს ყველაფერი არის გადაღებული, მაგრამ ადამიანი რომელსაც შეუძლია სტუმრის განწყობის მიხედვით შექმნას კერძი, ოღონდ არა განწყობის მიხედვით, ის თვითონ იგებს. Ну ერთგვარად ჯადოქარი მზარეული ყავთ მოკლედ და ჩვენი მაყურებელიც ძალიან შეეჩვია. უკვე გვეუბნებიან, რომ რა მაგარი მზარეული ყავთ. ასე რომ ჩვენ რა კონკურენტები ვართ ლატრუფესთან, ისე მგონი, კარგი გაგებით, რომ ორივე ერთი მზარეული თუ არსებობთ ხუჩაბათობით. თქვენ ყოველთვის ჩვენ უკვე ვეჭვიანობთ თქვენზე, მე მგონი. იმდენ სად არის ირაკლი? ირაკლი არის მიქშერში და ამზადებს კერძებს. რა ხდება ამ დროს ლატრუფეში არის სრულიად არეული სიტუაცია, მაგრამ ჩვენ ვასწრებთ ყველაფერს, ანუ ირაკლი არის ისეთი, რომ მართავს სრულიად სიტუაციას, აქაც, იქაც, ალაგებს, მოკლედ ერთი სიტყვით ყველაფერს. მოდი, ირაკლის გარდა რა მიზეზებია და ეს მიზეზები კიდევ ბევრია, ვნახოთ სიუჟეტი. ხოთ, ყუროთ. კომფორტული და ელეგანტური ბარ-რესტორანი გურმანებს 2012 წლის დეკემბრიდან მასპინძლობს. აქ მოსულ სტუმრებს დახვეწილ ინტერიერთან ერთად თბილი და ოჯახური გარემო ელოდებათ. მომსახურე პერსონალი, რომელიც ევროპული რესტორნისთვის სპეციალურად შეირჩა, განსაკუთრებულად მოგემსახურებათ და მეგობრულ ატმოსფეროს შეგიქმნით. ლატრუფე ახალ სეზონს განახლებული მენიუთი შეხვდა. ყველა კერძი იმდენად სადა და ბუნებრივად მადისაღმძვრელია, რომ აქ წარმოდგენილ მენიუს სახლურიც კი შეგვიძლია ვუწოდოთ. აქ იტალიური ფქვილის გამოყენებით პურიც კი ადგილზე ცხვება. რაც თავარია, აქ გემრიელი კერძები მხოლოდ და მხოლოდ ხარისხიანი პროდუქტით კეთდება. ეს არის თავარი ბაზა, სადაც მთელი ისენი მიდის ხოლმე, შეკვეთები რო გვაქვს და ჯარი რო დაგვადგება და ხო ბუშვებთ, აქეთ ცხელი პოსტი გვაქვს, იქეთ ცივი პოსტი გვაქვს. სხვადასხვაგვარად ჩვენი სამზარეულო, რითაც გამოირჩევა, არის რომ არამხოლოდ აი ეს ცნობილი კერძები, არამედ ჩვენი შემოქმედება, ჩვენ თვითონ რასაც ვიგონებთ, ხანდახან არის რომ მომენტალურად რაღაცებს ვიგონებთ, რა და მე ძალიან მომწონს რა. აგერ არის იცის რუმელი, ეს არის პიცაიოლოს პოსტი, ჩვენი მაცივრები, ჩვენი შოკი, რაც ძალიან საჭირო გამ არის, იმიტომ რომ როცა კერძი მზადდება და უნდა შევინახოთ ის კერძი, ძალიან აუცილებელია, რომ მოკლე დროის მანძილზე ტემპერატურა დაეცეს. ეს არის ჩვენი პატარა საკონდიტრო. აუცილებელია დათარიღება, რომ არ შეგვეშალოს ხოლმე და გემოთი არ გუჭდება, მაგრამ 3 დღე არის მაქსიმუმი, რომ დესერტი რომ გავიდეს. 3 დღის მერე ეს ყველაფერი ჰოპს. ეს ჩვენი ცნობილი კექსი, სხვადასხვაგვარად ერთ-ერთი საუკეთესო კი არა, მე ვიტყოდი ყველაზე გემრიელი კექსია, მე რაც გამისინჯავს. ორსართულზე განლაგებული ბარ-რესტორანი ყოველთვის მზადაა შემოქმედებით ადამიანებს უმასპინძლოს. პრეზენტაციები, ვორკშოპები, კორპორატიული საღამოები თუ იუბილე. ლატრუფეს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური უწყვეტ რეჟიმში მუშაობს იმისთვის, რომ თქვენს მიერ დაგეგმილი საღამო კრეატიული და სტუმრებისთვის დასამახსოვრებელი გახდეს. თქვენს ვახშამს ლატრუფეში კიდევ უფრო სასიამოვნოს გახდის ცოცხალი მუსიკა. ღამის 12-დან თანამედროვე და კლასიკად ქცეულ ჰიტებს კი დიჯეი შემოგთავაზებთ.
bar restoranis meore sartuls mtlianat silamazis saloni Truffe-li igavebs. Maletis firmis avejita da aksesuarebit gaformebuli interieri garemos kidev upro dakhvezils khdis. Qirashi 7 dghe dilis 10-dan sagamos 8 saatamde Truffe-li tkven silamazeze izrunebs. Gamonaklisia dashvebuli mudmivi klientebistvis, romlebsats arasamushao saatebshit sheudliat momsakhurebis migeba. Truffe-li tmis movlis uakhles metodebs ktavazobt. L'Oréal-ის ამპულებით თმის გაჯანსაღება და ლაზერო თერაპია. ეს პროცედურები მხოლოდ აქ შეგიძლიათ ჩაიდაროთ. Მეზო და აკნეს სამკურნალო თერაპია, ასევე თმის ცვენის საწინააღმდეგო და ანტიცელულიტური პროცედურები. Თუ Truffe-ის კლიენტი ხართ, შეგიძლიათ წლის ნებისმიერ სეზონზე ბუნებრივად და ხარისხიანად გარუჯულებმა იაროთ. Solariumi მოიცავს 3000 ვატიან მძლავრ ნათურებს, ღია სივრცეს, დიდი რაოდენობით სუფთა ჰაერს და გააჩნია გადაადგილების შეუზღუდავი თავისუფლება. Მოკლედ, თქვენი სილამაზე Truffe-ის პროფესიაა. Ის, რაც ამ რამდენიმე წუთში იხილეთ, უკვე ერთი წელია თქვენს ქალაქში საკმაოდ ხელმისაწვდომ ადგილას ხდება. Გახდით კომფორტის თანამონაწილე. Სილამაზე ჯანსაღყვებასთან ხომ პირდაპირ კავშირშია. Silamazi saloni da restorani ertad me pirada da sarkonda nanaxi nakhet rogori ar chveulebrivi adgili ela Truffe magram albat es tbilisuri stereotipi ki ara da michveulebi kho ari anu sanam restoranshi saloni manande silamazi saloni be ara da albat ikve are o kinos გეტყვით რომ არის ძალიან ორიგინალური, გამომდინარე იქიდან რომ მე არ მეგულება თბილისში, მე მგონი საქართველოში საერთოდ რომ იყოს სილამაზის სალონი და რესტორანი ერთად და პლუს ისე კომფორტულად მოწყობილი როგორიც აქ ვატრუფს. Мара, ну, მე არ გეთოლცი არის სილამაზის გვერდი ცაშაურმე, ანუ. კარგი შეთარება იყო. ვაკეთო, ვაკეთილი და პლუს ცაშაურმე და. Რატომ მე არანაირ განსხვავებულს ვერ ხედავ ვაკეთსა და ვარ გეთოლცი. არა, ცინიკურად არ ვამბობ. Абсолютно ჯობია. გავაცნოთ ევროპული რესტორანი, როგორიც არის La Truffe მაყურებელს და პლუს სილამაზის სალონი, კი, ბანო ალექს გავითვალეს წინა. და პლუს სილამაზის სალონი რომელსაც ქართულად უკვე ქვია Truffe. აქვს ესეთ მომსახურებას, არ ვიცი, აი სალონი და რესტორანი ერთად. მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია, არა. მე მგონი არა. დარწმუნებულიც კი ვარ. ანუ უნიკალური უნიკალური შემთხვევა არის. არა მარტო თბილისში, არამედ ზოგადად. ნამდვილად პლუს არის დაკავშირებული ძალიან კომფორტულად ერთმანეთთან, იმიტომ რომ შესაძლოა შედიხარ რესტორანში პირდაპირ შესასვლელიდან ესევე მარჯვენა მხარეს არის ლიფტი, რომლითაც ადიხარ უკვე სალონში და იღებ ნებისმიერ მომსახურებას, ნუ აი რაც გჭირდება, ჩვეულებრივად ყველა ჩვენ უკვე კი ბატონო, მე კიდე ერთხელ მინდა რომ ხო დავაზუსტო ეს ამბავი. Да, ну, დანარჩენი უკვე რესტორანში ხდება ყველაფერი ძირითადად, ანუ ძალიან დიდი შესაძლებლობა აქვს La Truffe-ს იმის, რომ ჩაატარო კორპორატიული ღონისძიება, ვთქვათ, გადაიხადოთ დაბადების დღე ნებისმიერ თქოს, ну, თქვენს გეხებათ, ბუნებრივია ეს ამბავი, ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მოგმართოთ. დანარჩენი უკვე არის საინტერესო მომხმარებლისთვის ის ფაქტი, რომ მენიუ არის უგემრიელესი ევროპული იცნობს უკვე თქვენი მაყურებელი მენიუც გვიდევს კი ბატონო და რაც შეეხება ფასებს სამწუხაროდ ნუ სანამ ლანჩ მენიუზე გადავიდოდეთ ალექს ვიცი რომ ელოდებით ძალიან კი ბატონო სანამ გადავიდოდეთ ფასები ეს არის რატომღაც აღიქმება რომ არის ძალიან ძვირადღირებული რესტორანი ხო არის სტერეოტიპი ჩვენი მაყურებლებისთვის და მინდა დავანგრიოთ ეს სტერეოტიპები გამომდინარე იქიდან რომ მიუხედავად იმისა მე დამენგრა უკვე ძალიან საჭირო ჩვენც ვცდილობთ ამას მაგრამ არ ვიცი რამდენად გამომდინარე მიუხედავად იმის რომ ჩვენთან ყველაფერი ჩამოგვაქვს იტალიიდან პირდაპირ არის უახლესი პროდუქტი ინახება ყველაფერი თავის ტემპერატურაზე ანუ მაცივრები აი კლასი ანუ სრულიად ჯანსაღი პროდუქტით იქნება ყველაზე მაღალ ხარისხიანი საკვები ირაკლი რომ არ იყოს თქვენი მზარეული ამას არ დავიჯერებთ მაგრამ ირაკლი ისე ირაკლი გელოდებით სად არის კამერა ხუჩებაც ხო და აი ფასებთან დაკავშირებით მიუხედავად ამისა, აქედან დავიწყე რომ ყველაფერი არის ჩამოტანილი, გაშუალებებულია და ძალიან ბევრ რესტორანთან შედარებით არის გაცილებით უფრო დაბალი ფასი და ხელმისაწვდომი და მისაღები ჩვენი საზოგადოებისთვის. და სოკო
რომელსაც გვგონი მხოლოდ თქვენს რესტორანში შეგვიძლია გასულოს. ხო, ნუ ეს რა თქმა უნდა, თავისთავად სახელიდან გამომდინარე არის ლა ტრუფე და ტრუფელი არის სოკოს ერთ-ერთი სახეობა. არ ვიცი, ვინც იცნობს ძალიან კარგია, მაგრამ დავამატებდი, როგორ მოიპოვება ეს ტრუფელი სოკო, ანუ რატო არის ასეთი ძვირადღირებული, მაგრამ ეს საინტერესო იქნება მაყურებლისთვის. ხო, მეც ვფიქრობ, მეც არ ვიცოდი, სულ აი ლა ტრუფესთან ერთად პრინციპში გავიგე ეს ისტორია და მოვიძიე ინფორმაცია. ფაქტიურად მოიპოვება მიწაში, ითხრება, ანუ ცხოველი, ღორი, ძაღლი, მე ეს ცხოველი ამოიღებს ამ სოკოს, ტრუფელს და მე უკვე ართმევენ, ასე ვთქვათ, ადამიანები და ყიდიან. Ну, აი ეს არის სასწაული და არის უგემრიელესი, ყველაფერს უხდება, ვთქვათ, იქ ქათამ, სტეიქს, ну, соусები, რიზოტოს, რომელიც არის იტალიური ბრინჯის ერთ-ერთი სახეობა, ტალიატელე ტრიუფელის соусით, რომელიც მაკარონი, ჩვეულებრივი იტალიური ბრტყელი და ნუ სხვადასხვა ბევრი კერძი მზადდება სოკო ტრიუფელით. ადამიანის სოკოებიც ხომ გაქვთ, ირაკლიებნებ და ნიყვი მაქვსო და აი ნიყვი. ხო, ნიყვი, სხვათა შორის ახლა იცვლება ჩვენი მენიუ და სრულიად განახლებული სეზონურად, ისედაც იცვლება ხოლმე და იქნება განახლებული და ახალი, იმიტომ რომ ვინც აქამდე დადიოდნენ ჩვენი სტუმრები ჩვენთან, მათ უკვე იციან რა გვაქვს, ანუ რა უყვართ. ანუ მათ რაც უყვართ, ეს ყველაფერი დარჩება და ასევე დაემატება უფრო მრავალფეროვანი სახეობები, ანუ რაც არის მაგალითად ამ შემთხვევაში ნიყვი, რომელიც აი ესე ცოცხლად შეიძლება და პირდაპირ იქნება რაღაცა. მე ნახოთ ნიყვი აჯობებს თუ ტრუფელი. ვიცი რა, მე ვფიქრობ, რომ მაინც ტრუფელი, თუმცა ნიყვიც არის უგემრიელესი. სახეობები არის რადიკალურად განსხვავებული, ანუ სხვადასხვა ტიპის სოკო არის. კიდევ არსებობს ქართული სოკო ცადამყვანა. ცადამყვანა მე არ ვიცი ماشي კაცი. და ეს ყოველდღიურია. იცი რა, ალექს, მითხარი სად მოიწოვება. მე მგონი ირაკლისთან ერთად გამოვცდით ჩვენ მაგას. ხო, ნუ აი ძირითადად ეს არის, რაც მინდოდა, რომ სოკო ტრიუფელზე გაეცნო მაყურებელს და გაეგო ახალი ინფორმაცია და ნუ საფირმო კერძებზე ძირითადად, მაგრამ ლანჩმენიუს ვერ იტყვის ალექს, აქედან უნდა გაიქცეს. არა, მე მინდა თქვა, რომ აქედან ყველა ერთად მინდოდა ლანჩმენიუს. სხვანაირად არ გამომავა. ლანჩმენიუ არის ყველაზე მოსახერხებელი სრულიად თბილისში, იმიტომ რომ არის ძალიან კარგი ადგილას რესტორანი ლა ტრუფე, ვაკის პარკთან და პრესტიჟულ სიტუაციაში და ლანჩზე რატო ვამბობ, ანუ ორგანიზაციები, სხვადასხვა ორგანიზაციები და სხვა ფირმები ალბათ. სხვადასხვა ფირმები არ, ანუ ახლო კომპანიები, მაპატიეთ, ორგანიზაციები და კომპანიები, რომლებიც არიან ახლოს ჩვენთან, თქვათ, არის ტაო ბანკი. ჩვენოთ მენიუ და ეს პატარა მენიუც. ეს პატარა მენიუ ხომ არა, უნდა მოუყვე ხა მან რა. აა, უნდა მოყვეს. მე უბრალოდ მითხრეს, რომ კატშია ჩვენ. რატო ახსენენ მეზობელი ორგანიზაციები? აა, გეთილი. ყველა ვინც არის ჩვენს გარშემო, ანუ არის ქართულ ბანკი, თქვათ, არის ტაო პრივატ ბანკი. ყველანი შემოდიან ლანჩზე, აი სრულიად და მინდა ყოველს გავაცნო ეს ლანჩ მენიუ, რომელიც აქვს ლა ტრუფეს და არის უგემრიელესი, ძალიან დიდი დოზით ერთი ადამიანისთვის ნამდვილად. ირაკლი, ამას ვიმალავდი. და აი საოცრად ხელმისაწვდომი ფასი, ნუ შეგვიძლია აგერ ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს ალექს, შენ გადმოგცემ ამ ლანჩ მენიუს პირადად და დაგელოდები. ძრა ხო დაწყობებით რა ვთქვა ამ ლანჩ მენიუზე, ანუ რა კერძები შედის? იცით როგორ არის, ანუ სამი მოკლედ პირველი კერძი ქათმის სუპი, პომიდორის სუპი, ნუ ძირთაც სუპებია, ხო, არჩევით და ნუ ცეზარი, ყაბაყის ტორტინი, აი ეს მაინტერესებს. ბოსტნეული სალათი. მეორე კერძში შედის ერთადა სენდვიჩები, რულეტები, соусები და ასე შემდეგ. Ну, უფრო ძირი. მე სამაში, ну, სასმელი, წყალი, ყავა, чай, მაგრამ პირველი, მეორე და საინტერესოა, მაგრამ ლანჩზე საინტერესო ალბათ არის და საფირმო კერძები. საფირმო კერძები, ხო. აი ამას თქვენ საუბრეთ და ირაკლი ხუჩაბიც ისაუბრებს. ა საუბარს ახლა, ანუ არა, ანუ რომელია ყველაზე პოპულარული საფერმო კერძი, რომელს მირჩევთ? რაც არის ალექს,
Truffe-ით მომზადებული ყველაფერი არის პოპულარული საფირმოც, მაგრამ გააჩნიათ თქვენ რა გიყვართ ამ შემთხვევაში? ხუთია ყველაზე მეტი მოწონება. ხო, ქათამი უფრო მეტად გიყვარს, თქვათ, საქოლის ხორცი უფრო მეტად გიყვარს, მაკარონი და პასტები უფრო გიყვარს. გააჩნია რა გიყვარს და აქეთ რა ყველაფერი გავსინჯოთ და არ გვეუბნება არაფერს კონკრეტულად. ხო, რა კარგი იქნება და მიმტანი რომ შემოვიდეს. უკვე მზაშეკეთ. კარგი, მენიუს გარდა ძალიან განსხვავებული ინტერიერი აქვს. მთელი თბილისი ლაპარაკობდა ერთი პერიოდი ლატრუფეს საპირფარეშოზე. რომელშიც მე მაგალითად ჩემი მეგობარი მეუბნებოდა, იმიტომ უნდა წავიდე, რომ იქ ვნახო რა ხდება იქ. ეს გონი შე გააგრძელე ჩვენი ტრადიცია. კაცებს რო დათო ტურეში უნდა სერვისების დღეს მთელი სერვისის განმავლობაში სადაც იყო შატომერეზე ლაპარაკი, ვილაპარაკეთ ტუალეტებზე და ქეთ გააგრძელა ეს ტრადიცია. გონდა იმიტომ ზუსტად ესე ლაპარაკობდა მთელი თბილისი ლატრუფეზე. ტუალეტზე, ხო? როგორი ტუალეტი? იმდენად არის ულამაზესი, რომ აი ამ სილამაზეში ფაქტიურად იკარგები, ვეღარ ხვდები სათხარ და ხალხს სტუმრებს სურვილი უჩნდებათ ხოლმე, რომ აი ახლა შეიძლება როგორ კლიენტები მოვიდეს, ხვალ მოვიდნენ, რომ აი ტუალეტში შეგუშა არ გვიჭი არაფერს შეგუშა. იცი რა ყოფილა ესეთი შემთხვევაში. ოღონდ ტუალეტში შეგუშა. შეგვახედა ერთხელ შემოვიდა ერთი სტუმარი და აი რა ხდება. მოკლედ, ნუ ეს არის საოცარი. ანუ ვისი გაკეთებული დიზაინი? ჩვენ ყავდა დიზაინერი, რომელმაც გააკეთა ლატრუფეს დიზაინი, მაგრამ ყველა იყო ჩართული ამ ამბავში. კი, ქართველი დიზაინერი შექმნა. სამწუხაროდ არ მაქვს ამაზე ინფორმაცია, იმიტომ რომ მე შევუერთდი პრინციპში გაზაფხულის პერიოდიდან, უკვე გახსნილი იყო ანუ ლატრუფე, გაიხსნა დეკემბერში და მანამდე დავამატებ იმას, რომ ჩვენი ფლობელები ვინც არიან, ცხო არ ცხოვრობდნენ საქართველოში სხვადასხვა მიზეზებიდან გამომდინარე და შემდეგ უკვე როდესაც დაბრუნდნენ, აი ძალიან უნდოდათ რომ გაეხსნათ ჰაი კლასის ულამაზესი უკარგესი მაღალი ხარისხის რესტორანი და ნუ ჩამოვიდნენ, მე იზრუნეს ამაზე და 2012-ში, ანუ გასულ წელს არ ახალ წლამდე გაიხსნა ლატრუფე. მერეც მაინტერესებს გარდა ტრუფეს საფრან მაკა, ჩემი ერთი შეკითხვა. ალექს მენიუში აჩერებს. გარდა საფრანგეთიდან ჩამოტანილი ცოკოსი, ღვინო ხوار ჩამოგაქვს საფრანგეთიდან? ღვინო საფრანგეთიდან განსაკუთრებული ესეთი არაფერი არ გვაქვს, ანუ გაქვთ ამაზე რაიმე ინფორმაცია? არა, ხო და ხوار ჩამოგაქვს. არა, პირიქით გვაქვს ესეთი წამყვანი ქარხნების ღვინოები არის ჩვენთან ქართული წარმოდგენილი, კი, სხვადასხვა კომპანიების, ვინც არის შერჩეული გვაქვს. ანუ არ არის ის როგორც ყველა რესტორანში, რომ აი რაღაცა უამრავი ყველა ღვინის ქარხანა, რომელიც კი არსებობს, ყველა ღვინოები აქვს წარმოდგენილი. ჩვენთან არის სულ სამი ღვინის ქარხანა, მაგრამ არის ყველაზე პოპულარული ქარხნები, რომელიც ყველას უყვარს და წინასწარია. ხო, შემეუბნებიან ალექსანდრე ჩებით, თუ გოგოებმა სალონზე ელაპარაკობენ. ხო, ნუ რა შეხება სალონს, სალონში იღებთ ყველანაირ პროცედურას და ყველაზე ახალი, ხა გარდა იმისა, რომ არ მოუყვე არიან პროფესიონალები, თმის ვარცხნილობა, ფრჩხილი, მანიკიური, პედიკიური, კოსმეტოლოგი, არ ვიცი, ნუ აი ყველანაირ გალამაზების საშუალებას იძლევა. წელს ჩამოვიტანეთ სოლარიუმი, რომელიც არის სრულიად ახალი და ვიტყვი, რომ არ არის თბილისში მსგავსი, ეს არის მოდელი P90, ანუ უკარგესი და ჯამრთელობისთვისაც კი სასურველი. P90 ეს არის სოლარიუმის ერთ-ერთი მოდელი, რომელიც აი სულ რაღაც ერთი თვის წინ შევიტყვე მე თვითონ. და ანუ ადამიანებს, ვისაც აქვს თქვა ჯამრთელობის პრობლემა, მათთვისაც კი ზოგადად ვიცით, რომ არ არის ეს სოლარიუმი ძალიან სასურველი. მაგრამ ეს სოლარიუმი უკეთესიც კი არის, თუ არა უარესი, ანუ უკეთესია ჯამრთელობისთვის. ძალიან კარგი არ ნახოთ ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა მოკლედ. ანუ ყოველთვის ჩვენ ახლა სოლარიუმს არ ვიცი, მაგრამ ლატრუფში რომ ნამდვილად მივდივართ ალექსა რო ყოველს გაგვასწრებს ეს სტატიცი. ამიტომ ვეშიდობები თუ ყველა რესტორანში გარუჯონებს ჩვენ. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. ირაკლი ხუჩაბაც გელდებით. ბოდიში, ბოდიში დიდი მადლობა. კარგი. გემშვიდობებით ყველა.